რა არის სახალი? ჟურნალ National Geographic საქართველოს სექტემბრის ნომერში. ორად გახლეჩილი ავღანეთი, ვის ხელში დარჩება ქვეყანა, ერთ-ერთ ყველაზე მწვავე კონფლიქტში. დანაკარგის გამოძახილები, 11 სექტემბრის ტრაგედია და ის ადამიანები, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფასადცხების გადარჩენას ცდილობდნენ. ანდების მწვერვალებში კლიმატის ცვლილებების ამოსახსნელად National Geographic-ის გუნდის დამონტაჟებული მეტეოსადგური, რომლის საშუალებითაც ჩილე გვალვით და გლობალური დათბობით გამოწვეულ პრობლემებს გაუმკლავდება. იყიდება ავაზები, როგორ გაიტაცეს კონტრაბანდისტებმა ბოკრები აფრიკიდან. პატარა საოცრებები, ციური სხეულები, რომლებიც სამყაროს უდიდესი საიდუმლოების ამოხსნაში გვეხმარებიან. მზის სისტემა მოქმედებაში, ჩვენი პლანეტის გარემომცველი სამყარო მთელი მისი ქაოსური დიდებულებითა და გამაოგნებელი წესრიგით. ნომერს საჩუქრად მოყვება პოსტერები. ეს და კიდევ სხვა საინტერესო თემები და უნიკალური ფოტომასალა სექტემბრის ნომერში. იკითხეთ ჟურნალი ქართულ ენაზე. National Geographic საქართველო 2012 წლიდან კომპანია Silknet-ის მხარდაჭერით გამოდის.